თუ შეიძლება დრამები რო დაუკრა და შემოვა. დაურეკოთ. შემოვა. დაურეკოთ. ეს არ იქნება ტატო მეგობრებო. ვინც არ იცოდეთ. დაურეკავ და. ეხა გამორთავს 1-300 კაცი და მერე შემოგიშვებ. სად ხარ? დაიწყო გადაცემა შეჩემა. რა? დაიწყო გადაცემა სად ხარ თქო? რა გადაცემა? რა გადაცემა არ მიყავს გადაცემა? რომში რო არ წაიყვანა ერთი კვირა, ხო უნდა ჩამოსულიყავი. და დღეს რა დღეა მერე? ორშაბათი არ არის? რანაირად ორშაბათი შეჩემა? რანაირად არ და ლაივში ვარ ეხა. ხო არ მიყადავები? რა გიყადავები ლაივში ვარ. ჩემი, კაი, რა დღეს ორშაბათია ბიჭო? ხო, ორშაბათია. ვაუ, ვაფშე არ მახსოვდა თო. ბიჭო, ეხა ჩემ ტელეპორტში ჩავჯდები და ეგრევე გავჩნდები შენთან. ორ წამში ზუსტად. აი, ვერც დაიწ ორი არ ხუთ წამში. დათოს ვერ მოვასწრებ და არ გამითიშავ თან რა გელაპარაკებ. არ გაგითიშავ, მიდი. რო გითხარი? ხუთ წამში მოვალ თქო. მალადეც მოვალ. კაი ტელეფონია მოგწონს ისე? კაი ტელეფონია? ბიჭო, ის არის ცოტა ისა ახალი iOS-ზე ვერ ქაჩავს, მაგრამ არა, პირიქით ახალი მოდელია. ახალი მოდელია. ნახე ამ ხელა ეკრანი აქვს შეჩემ. ხო, არა, ძალიან კაია. ფილმებს ყურება, აქ იცი როგორ ასწორებს? ესე დაიჭერ გვერდულად. იმენა შპალერია შეჩემ. დასატენია ცოტა დავტენი რა და ეს იუმორნეში გასწავლეს კალაო. ეს დადგმული არ იყო მეგობრებო, მე გაცოცხლებული შოუს კაცი ვარ, იმპროვიზაცია იყო თავიდან. ვიცი რომ რთული დასაჯერებელია, ვიცი. ძალიან რთული დასაჯერებელია. წეღან იქით კაცს მივიღე ხელში ეგ ტელეფონი და ამან ვიცოდი რომ მოვიფიქრებდით ეხლა რაღაცას უცებ ეგრე, ამან დამინახა თუ არა, ეგრე დაურეკოთო და ძალიან რთული დასაჯერებელია, მართლა ეს არ იყო დადგმული. მეც ეხლა რომ ენახა, ვერანაირად ვერ ვიფიქრებდი რომ არა, ნუ რა.